თავდაპირველად აქ ერთი სახლი იდგა, რომელშიც რუსეთის არმიის გადამდგარი უნტერ ოფიცრის ქვრივი ცხოვრობდა, გვარად შერბა. შერბამ სახლი დასანგრევად იყიდა, მაგრამ მერე გადაიფიქრა. 1893 წლისთვის, როცა აქ ბულვარის გაშენება დაიწყეს, შერბა შეუვალი აღმოჩნდა. სასამართლომ განაჩენის გამოტანას 9 წელი მოანდომა და 1894 წლის ბოლოს ქვრივმა ნაკვეთი დათმო. ქალაქმა მას 60 მაინტი გადაუხადა და დამატებით მიწის ნაკვეთი გამოუყო ხოლოდნაია სლობოდაში. ქალაქის პირველი საკრებულო, რომელიც აქ აშენდა, 1890-იან წლებში დაიწყო. 1909 წელს ერისთავის და ბულვარის ქუჩების კვეთაში დამტკიცებული პროექტი რატომღაც არ აშენდა. ამის მერე აიგო სწორედ ჩვენ დრომდე მოღწეული ხის შენობა, სადაც ქვეყნისთვის სასიცოცხლო ბევრი საკითხი გადაწყდა, მათ შორის საქართველოს დამოუკიდებლობა. გასაბჭოების მერე შენობას ოფიცერთა სახლი უწოდეს. აქ იმართებოდა შეხვედრები და წარმოდგენები. აქ იყო ქალაქში ერთ-ერთი ძველი კინოთეატრიც. 1897 წელს ოფიცერთა სახლი დაანგრიეს. შენობის ადგილას გაჩნდა სკვერი. 2007 წლის 13 ივლისს ამ ადგილას სულიკო შხენტის ბიუსტი დადგეს, რომელიც იქვე ახლოს ცხოვრობდა. 2011 წელს აქ ამიერკავკასიაში ყველაზე მაღალი კორპუსის ჩადგმა გადაწყვიტეს. ასე ამბობდა მაშინდელი ხელისუფლება. ბულვარის ხელყოფას ბათუმელების პროტესტი მოყვა. პროტესტი რამდენიმე კვირა გაგრძელდა და უფრო და უფრო მასშტაბური სახე მიიღო. ხელისუფლებამ აქციების დასაშლელად ძალა გამოიყენა. პრეზიდენტმა ბულვარის დამცველებს ქვეყნის მტრები უწოდა. კორპუსი თავიდან 175 მეტრი უნდა ყოფილიყო. გზადაგზა კი 200-მდე გაიზარდა. სულიკო შხენტის ბიუსს ადგილი თავაზიანად მომწვეს. 2-2 წელიწადში მთავრობა შეიცვალა. აქციის ორგანიზატორები ხელისუფლებაში მოვიდნენ და ბულვარში თავად დაიწყეს მშენებლობები. თავდაპირველ კორპუსს გვერდით მეორე კორპუსი მიადგეს. კორპუსის დანიშნულება თავიდანვე ბუნდოვანი იყო. ჯერ ბიზნეს ცენტრი ომერი, ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ომერი სასტუმრო. ახალი სახელების მოფიქრება უფრო და უფრო გაჭირდა. საყოველთაო დაბნეულობის პირობებში ხელისუფლებამ გამოსავალი იპოვა და განაცხადა, რომ კორპუსი საცხოვრებელ ბინებად დაყიდვა გადაწყვიტა.